მინდა კიდევ ერთ ხელსაწყოს შეცხებ გესაუბროთ, რომელსაც გეუბოთ სტორსთან. ამ ინსტრუმენტის დახმარებით ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ სლაიდშოები ჩვენი ციფრული სურათებისგან. ამ პროგრამაში მუშაობა უადვილესია. Ფაუს ერთი დაწკაპებით შესაძლებელია შევასწოროთ, მოუჭრათ ან მოვატრიალოთ ფოტოების სურვილისადმი. Შეიძლება ამ სურათებზე დავატოთ ჩვენთვის სასურველი ეფექტები, ტექსტი, მუსიკა. შესაძლებელია შემდეგ შექმნილი პროექტების გაზიარება სოციალური ქსელების საშუალებით ელექტრონული ფოსტით. Ნახოთ ჩვენი შექმნილი სლაიდ შოუები ტელევიზორში, კომპიუტერში, მობილურ ტელეფონში. გასთვალისწინებელია, რომ საჭიროა ინსტალაციისათვის, რომ დავაინსტალიროთ ეს ხელსაწყო, კონდეს კომპიუტერში ქვეყნოს Windows Media 10 ფლეიერი, რომლის გადმოწერაც შეგვიძლია. აი ამ გვერდიდან. Შევარდთ ამ გვერდზე Windows Microsoft.com, დაახედავთ თქვენ ამ მისამართს და გადმოქაჩავთ ამ სასურველ ფლეიერს. ამის შემდეგ, რაც გადმოქაჩავთ და დავაინსტალირებთ ჩვენს კომპიუტერში ამ პროგრამას, გადავდივართ შემდეგ აი ამ გვერდზე. Сайданაც შესაძლებელია, რომ გადმოვკაჩოთ ჩვენ ეს ფოტოსტორი 3-ის საინსტალაციო პროგრამა. თქვენ აქ შეგიძლიათ გადმოკაჩვის დაწყებამდე აიჩეთ სასურველი პროგრამა, ენა ინსტალაციისათვის და შემდეგ დააჭიროთ გაგრძელებას. გადმოკაჩოთ პროგრამა თავად შემოგთავაზებთ შემოწმებას, თანხმედრაში მოდის თუ არა ეს პროგრამა თქვენს კომპიუტერში დაინსტალირებულ Windows-თან ან XP-სთან და სასურველ ვარიანტ შემოგთავაზებთ გადმოსახაჩად. იმის შემდეგ, რაც გადმოკაჩავთ და დაინსტალირებთ თქვენს კომპიუტერში, მოძებნით ასე დაინსტალირებულ პროგრამას, რომელსაც ასეთი Windows. დაიწყებთ მუშაობა. აჭერთ შევქმნათ ახალი ისტორია, პირველი ეს და შემდეგ გაგრძელებას Next. Ირჩევთ სასურველ სურათებს თქვენი ისტორიის შესაქმნელად და არჩევის შემდეგ თქვენ შეგვიძლიათ თანმიმდევრობა შეუცვალოთ შერჩეულ სურათებს. Აჭერთ სურათების იმპორტს. Და ირჩევთ თქვენ კომპიუტერიდან სასურველ სურათებს. მიავირჩევ ახლა რამოდენიმე სურათს. Სურათები და პროგრამა ავტომატურად გადაიტანს ამ ჩემს არჩეულ სურათებს. Როგორც ხედავთ, წამებში ხდება ყოველივე ეს და თქვენგან მხოლოდ მაუზე ერთი დაწკაპებაა საჭირო. თქვენ შეგიძლიათ შეუცვალოთ სურათების ადგილი, გადაიტანოთ სურათები სადაც გენათ. დააყენოთ რიგითობის მიხედვით თქვენთვის სასურველი. აიჩეთ შემდეგ ის სურათი, რომელიც გინდათ რომ იყოს ისტორიის დასაწყისი და შემდეგ დაალაგოთ სურათები თანმიმდევრობით იმ რიგითობის მიხედვით, როგორც გინდათ რომ გამოჩნდეს საბოლოო ჯამში შექმნილ ისტორიაში. თუ გინდათ რომ რომელიმე სურათი მოჭრათ ან შავი ნაპირები გაუქროთ, აჭირთ აი ამ ნიშნულს. აი ნახეთ როგორი იქნება იმის შემდეგ, რაც მოშორდება შავი გვერდები. თუ გინდათ რომ შეინახოთ ასეთი სურათი,
ყველა სურათი იყოს აი ასეთი, იცი, თამას თუ არა, ეუბნები თუ არს და ხრჩებათ ისეთ სურათები, როგორც სატვირთ. დავუშვათ ყველა სურათზე მიცეთ ეს, რომ შავი ფონი გვერდით მოშორებული ჰქონდეს და დამთავრდა ეს რედაქტორი. ამის შემდეგ ვაჭერთ გაგრძელებას და ვარქმევთ ჩვენს სლაიდშოუს სახელს. რადგან ეს სურათები გადაღებულია ბაზალეთში კონფერენციაზე, ამიტომ ვარქმევ პირობითად ბაზალეთს. ხედავთ, რომ დაეწერა. Миши музилия шоуцовый пели на церс. Да, вичио. Мобис мили пели, да ушет цитили. Гавам свело, да хава. Зома шоуцову. Да, шевин. Კირფაზალეთი გამოჩნდა, შემიძლია რომ ეს დაბლა ჩამოვიტანო, რადგან აქ უფრო კარგად ჩანს, შემიძლია დაბლა ვიტანო. მოკლედ თქვენი სურვილისამებ და ამის შემდეგ თქვენ კლავ აგრძელებთ თქვენი პროექტის გაგრძელებას. აქედან შეგიძლიათ თქვენ რომ თქვენ სურათებს ეფექტები დაადოთ სასურველი, მოსინჯავთ თავად თქვენ თვითონ შეარჩევთ შემდეგ და კვლავ გაგრძელებას. თქვენ როგორც გითხარით, შეგიძლიათ ამ თქვენს პროექტს სლაიდშოუს დაადოთ მუსიკა, რომელიც გახლავთ ამ სლაიდშოუს ფონად. და თქვენ შეგიძლიათ ეს მუსიკა გადმოიტანოთ თქვენ კომპიუტერში არსებული, შეგიძლიათ რომ პროგრამის მიერ შემოთავაზებული მუსიკა დაადოთ ფონად. შეგიძლიათ ჩაიწეროთ ხმა, აი მიკროფონის საშუალებით და სასურველი ტექსტი ჩაწეროთ, რომელიც ასევე გახლავთ თქვენ სლაიდშოუს ფონად. შემდეგ ვაგრძელებთ ჩვენ რადგან ამ წუთში ხმის ჩაწერა არ გვინდა, დავამატოთ მხოლოდ ფონად მუსიკა და ვირჩიოთ აქედან ირჩიოთ თქვენი კომპიუტერიდან და აქედან პროგრამის შემოთავაზებული მუსიკებიდან. ავირჩიოთ მაგალითად ავანტიურნაა. Да, შეგვიძლია მოусმინოთ წინასწარ როგორი იქნება. დავამატოთ. ვაგრძელებთ. Да, პროგრამა უკვე გვთავაზობს, შევინახოთ ისტორია კომპიუტერზე, ასევე გავგზავნოთ ეს ჩვენ შექმნილ სლაიდშოუ ელექტრონულ პოსტით. ასევე გვთავაზობს შენახვას სხვადასხვა სახის მედია პლეიერების გახსნისათვის, ასევე გვთავაზობს ტელეფონზე შესანახად. მოკლედ ირჩევთ სასურველ რეჟიმს, როგორ გინდათ რომ შეინახოთ. ირჩევთ სადგინად რომ შეინახოთ ეს თქვენი ისტორია. მე ამ წუთში მივუთითებ რომ შევინახო სამშაო მაგიდაზე და ვარქმევ ბაზალეთს. და ვინახავ. პროექტსაც ვინახავ. ყოველ შემთხვევისათვის და ვაგრძელებ. როგორც ხედავთ, თუ ადვილესია პროგრამაში მუშაობა, არანაირ სირთულე არ არის ამ პროგრამით მუშაობისას. არც გათვალისწინებელი და არც გაუთვალისწინებელი, არც არანაირ სპეციალურ ცოდნას არ ითხოვს ამ პროგრამაში მუშაობა. საკმაოდ საინტერესო, საკმაოდ სახალისო და მარტივია.
ამ პროგრამით ჩვენ შეგვიძლია უფრო ეფექტური და სახალისო გავხადოთ სწავლების პროცესი. უამრავი საინტერესო მასალა შეიძლება შექმნან მოსწავლეებმა და თავიანთი შთაბეჭდილებები საკმაოდ საინტერესოდ და ეფექტურად გადმოგვცენ და გაუზიარონ დაინტერესებულ პირებს. როგორც ხედავთ, ახლა დამთავრდება ჩვენი სლაიდშოუ შექმნა და ჩვენ შეგვიძლია საბოლოო ჯამში დავინახოთ, ნახოთ, დავათვალიეროთ და გამოგვივიდა. დაგვრჩეს რამდენიმე წამი. როგორც ხედავთ, ბოლო საფეხურია ხმის დამატების საფეხურია გასავლელი და ესეც წამებში დამთავრდება და შეგვიძლია ნახოთ ჩვენი შექმნილი ისტორია. ესეც ასე, ჩვენ შეგვიძლია ახლა ნახოთ რა გამოგვივიდა საბოლოო წამში. Thank you.